ჩვენ ვაწარმოებთ თერმოსკრინინგ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის მუშაკები. მოგესალმებით, ძვირფასო წალენჯიხელებო. ჩემი უმორჩილესი თხოვნა იქნება ისევ და ისევ სოციალური დისტანცირება დავიცვათ. ისევ და ისევ ჰიგიენის წესები დავიცვათ. ხელების ხშირ დაბანვას მართლა წინ არაფერი არ უდგას. აი ამას როცა გავითვალისწინებთ, ჩვენ დაცული ვიქნებით ნებისმიერი ინფექციისგან, არათუ მარტო COVID-19-ისგან. ხშირად გავითვალისწინოთ ეს, ასევე ხშირად გავითვალისწინოთ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მოწოდებები, რეკომენდაციები, სხვა მასალა მოგვეწოდება ჩვენ ტელევიზიით ამისთვის. და ძალიან გთხოვთ, ყველა რეკომენდაცია გაითვალისწინოთ, რომ დაცული ვიყოთ ამ ვერაგი დაავადებისგან. რაც შეეხება თერმოსკრინინგს, ჩვენს რაიონში ჩატარდა თერმოსკრინინგი, შაბათს დაიწყო თერმოსკრინინგი აგრარული ბაზრის ტერიტორიაზე. 515 ადამიანი იქნა დასკრინული. აბსოლუტურად არ დაფიქსირებულა ერთიც კი 37 ტემპერატურაც კი, 37 ტემპერატურაც კი არ დაფიქსირებულა. თუ დაფიქსირდებოდა ამ შემთხვევაში, ჩვენ აუცილებლად მოუწოდებდით ბენეფიციალს, რომ ის მისულიყო ევექსის კლინიკაში. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ეხა გვაქვს ამის საშუალება, რომ ნებისმიერი ცხელება, ვინც მივა ევექსის კლინიკაში, პნევმონიაზე ხო საერთოდ არ არის საუბარი, ვინც მივა ევექსის კლინიკაში ტემპერატურით, ის აუცილებლად ექვემდებარება COVID-19-ზე ტესტის ჩატარებას. ევექსის კლინიკა აიღებს ნიმუშს და ტრანსპორტირებას ვახდენთ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი და მუნიციპალიტეტი გვეხმარება ამაში ჩვენ. ტესტი იგზავნება ზუგდიდში და ზუგდიდში ტარდება ამის ანალიზი, ესე ვთქვათ, დიაგნოსტიკა. ასევე მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო იმაზე, რომ პრევენციის მიზნით ჩვენ უკვე დავიწყეთ დღეიდან სასწრაფოს ექიმების ტესტის ჩატარება COVID-19-ზე. რა თქმა უნდა, ეს არის პრევენციული ღონისძიება, თორე მადლობა ღმერთს, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში არცერთი კერა არ მქონია და არ დაფიქსირებულა არცერთი შემთხვევა. მაგრამ ვინაიდან საშუალება გვეძლევა, რა თქმა უნდა, ეს ის ბენეფიციალები არიან და ის ექიმები არიან, ვისც მართლა წინა ხაზზე არიან COVID-19-ის ვირუსთან ბრძოლაში. ეტაპობრივად მოხდება ამათი დასკრინვა. ჩვენ მოგვეწოდა ზუგდიდის საზოგადოებრივმა ჯანდაცვის ცენტრმა გრაფიკი და ამ გრაფიკის მიხედვით მოახდენთ ნიმუშების ტრანსპორტირებას ზუგდიდამდე. და აქედან გამომდინარე გვეცოდინება, ჩვენი ექიმები გვეყოლება, ესე ვთქვათ, დასკრინული. ასევე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იმაზე, რომ ჩვენი აფთიაკის თანამშრომლები, უშუალოდ ჩვენი ფარმაცევტებიც ასევე დაექვემდებარებიან COVID-19-ზე ტესტის ჩატარებას. და ესეც ეტაპობრივად მოხდება, რა თქმა უნდა, ერთბაშად არა. ისევ გავიმეორებ იმას, რომ ჩვენ გვაქვს მოწოდებული გრაფიკი და ზუსტად აი ამ გრაფიკის მიხედვით მოხდება მათი ნიმუშების აღება და გაგზავნა ზუგდიდში. და ეხა ეს მოხდება მათი დიაგნოსტირებაც. ეს რა თქმა უნდა პრევენციული ღონისძიება არის, რომ რამე არ გამოგვეპაროს და რაღაცა არ იყოს გართულებები. ასევე საზღვრისპირა ტერიტორიაზე საგუშაგოებში მომუშავე სამედიცინო პერსონალიც ექვემდებარება COVID-19-ზე ტესტირებას. ისევ და ისევ ჩემს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას თხოვ, დავიცვათ სოციალური დისტანცირება, დავიცვათ ჰიგიენის წესები, დავრჩეთ სახლში. და ჩვენ ვიმუშავებთ თქვენ დარჩით სახლში და თქვენი ჯანმრთელობისთვის, თქვენი კარგად ყოფნისთვის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი მუდამ თქვენს ჯანმრთელობის სადარაჯოზე იქნება.